ბატონ დავით, როგორ შეაფასებთ მეოთხე მოწვევის საკრებულოს მუშაობას? ცოტა პატარა ისტორიას მოყვები. ესე იგი 18 დეკემბერს 2012 წელს მე ამირჩიან თავმჯდომარედ. ხო და იქვე იმ პირველ საკრებულოს თემაზე მე გამოვთქვი ჩემი აზრი და ვთხოვე ჩემ კოლეგებს, რომ არავითარი პოლიტიკური დატვირთვა არ ქონდეს ჩვენ საკრებულოს. იმ კუთხით, რომ ჩვენი მთავარი პოლიტიკაა, რომ ჩვენი ქალაქი და ქალაქის მოსახლეობის პრობლემების და საკითხების გადაწყვეტლება იყოს პირველ ადგილზე და მე ერთი მინდა გულახდილო თქვა, რომ ეს გამოგვივიდა. ოთხი პარტიის წარმომადგენლები იყო, მიუხედავად ამისა, პირველ პლანზე იყო ყოველთვის ქალაქის პრობლემატიკა და ამ კუთხით ყველა ვიყავით ჩვენ ერთსულობნები გადაწყვეტილების მიღებაში და ასე შემდეგ. ამისთვის მე მინდა ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა ჩემ კოლეგას, თითქმის ყველას ძირითადში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვისათვის, რომ მხარდაჭერას ვზნობდი ამ საკითხების გადაწყვეტილებებში და სხვა საკითხებში. დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ყველა წევრებს. მე მინდა ყველას, ვინც რჩება საკრებულოში, ვინც არჩეული არიან თავიდანვე მეხუთე მოწვევის საკრებულოში, წარმატებები უსურვა. ყველა, ვინც ვერ მოხვდა არჩევნების შედეგად, მაგენსაც მინდა მოუთხრა დიდი მადლობა და წარმატებები უსურვა პირად ცხოვრებაში. ხო და აქ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი მეოთხე მოწვევის საკრებულო მინდა შევაფასო აი ჩემი იმით გადახედვით, რომ ძალიან დადებითად ვიმუშავეთ ჩვენ. ბევრი ახალი პროექტები განვახორციელეთ. ეს პირველი რიგის პრობლემები ეს ჩვენთვის იყოს უბრალოდ სოციალური საკითხები და ამ კუთხით ბევრი გვაკეთებული. ბევრი გავაკეთეთ ახალ პროექტები, ახლა ჩამოუთლია. ესე იგი მეორე ომის ვეტერანების დახმარების პროგრამა, უსინათლოების დახმარების პროგრამა, მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამა, ეს ახალი პროექტებია ყველა. ამის გარდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა ცენტრის დახმარების პროექტები განვახორციელეთ, ტრანსპორტის უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. ამის გარდა შემიძლია, რომ ვთქვა, რომ ჩემი ინიციატივით მოხდა ახალი პროექტი, რომელიც წარმატებული პროექტია, ეს სტომატოლოგიური გამოკვლევა სკოლებში ბავშვების. გავაკეთეთ ახალი კონცეფცია, შევადგინეთ პერსპექტიული ჩვენი ქალაქის საზღვრები. დამუშავებულია სამწუხაროდ ნოემბრის თვიდან, წინა წლის ნოემბრის თვიდან ეს მთავრობაში გადის რეცენზიას. და აქვე მინდა ვთქვა, რომ ვთხოვეთ დახმარება ჩვენ დეპუტატს, ქალაქის დეპუტატს და დაკვირდა მხარდაჭერა ამ საკითხის გატანაში და მე გვაქვს იმედი, რომ ახლა მომავალში ჩვენი საკრებულოს ახალი მოწვევის საკრებულო გააგრძელებს ამ კუთხით მუშაობას და ბოლო-ბოლო მივახცევთ იმას, რომ ქალაქს გვექნება ახალი ადმინისტრაციული საზღვრები, რომელიც უნდა დააკანონონ უკვე პარლამენტში საბოლოოდ. ამის გარდა ჩვენ მეამაყება, რომ ჩვენ პერიოდში მოხდა ის, რაც არ გაკეთებულა 1978 წლიდან, ქალაქს არ გააჩნდა მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმა. ჩვენ მივახციეთ იმას USAID-ის მეშვეობით, ჩართულობით, ახლა მთავრობა ჩავხდეთ USAID-ის ზაქმეობას ეგიდით მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენი სამსახურები, ჩვენი ჩართულობით დღეს შევიძლია სიამაყე თქვა, რომ ქალაქს ფოც გააჩნია მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმა. ეს ის კომპონენტია, რის გარეშეც ქალაქი არ არის ქალაქი და ვერ იარსებებს. ჩვენ შევიმუშავეთ ახლა სამუშაო ჯგუფებმა, იმუშავეთ ჩვენი შიდა ქალაქის პრობლემატიკაზე, შევისწავლეთ ჩვენ საკანალიზაციო ქსელის პრობლემები, ჩვენ შევისწავლეთ ენერგო ქსელების პრობლემები, ყველაფერი მასალები გვაქვს.
ხოდა ამას ჭირდება გაგრძელება, ამუშავება, დახვეწვა ურთიერთობების წყალმარაგების კომპანიასთან, გაერთიანებული საქართველოს წყალთან, აქედან ენერგოპროსთან, ბევრი შეკითხვები გვაქვს, ბევრი პრობლემები გვაქვს მოსახლეობასაც ჩვენ მათთან ერთად. ხოდა ერთი მინდა ვთქვა, რომ მიღწეულია მთავრობაში უკვე ჩვენი ბევრი იმით, რა ქვია, მაგას დააჯინებით მოთხოვნებით, რომ დღეს გვა გადაწყვეტილება უკვე ჩავატარეთ აქ სამუშაო, პირველი სამუშაო შეხვედრა ჰქონდა წყალმომარაგების კომპანიასთან ერთად. გვაქვს მიღწეული ის, რომ 2014 წელს უკვე მოინახა თანხები აზიის განვითარების ბანკთან მოლაპარაკების შედეგად, მონახულია თანხები და 2015 წლიდან შემიძლია ვთქვა, რომ 2018 წლამდე ჩატარდება სრული რეაბილიტაცია ჩვენ საკანალიზაციო ქსელის. ეს არის დიდი პროექტი, სადაც 100 მილიონამდე დაждდება ეს ამ პროექტის განხორციელება. ეს არის დიდი მიღწევა. კი, ადრე უფრო გვინდოდა, უფრო შედეგიანი იქნებოდა, რადგანაც ეს პროექტი პარალელურად განხორციელებული იყო წყლის და გაზიფიცირების პროექტებთან ერთად. მაგრამ რას იზამ, ეს დიდი თანხების მოზიდვას იგულისხმებოდა, მაგრამ ვერ მოენახა თავის დროზე ეს თანხები. მაგრამ მთავარია, რომ 2015-დან მაინც დაიწყება ეს სამუშოები და ეს კარის დიდი მიღწევა ქალაქისათვის, ვინაიდან საკანალიზაციო ქსელი ჩვენ ძალიან ავარიულ მდგომარეობაში შემიძლია თქვა, იგივე სისტემა, იგივე სატუმბოები და ასე შემდეგ. ბევრი შემიძლია ვილაპარაკო იმაზეც, რა უნდა გაკეთდეს ახლა ქალაქის განვითარებისათვის. ახლა ყველა მთავარი ჩვენი პრობლემა, ყველა სადაც ჰქონდა შეხვედრები მოსახლეობასთან, დასახმების პროგრამა არის ყველაზე უმთავრეს ქალაქში. მაგრამ თვითმმართველობაში მოდიან დაგვასახმე, ეს არ არის გადაწყვეტილი, ნუ ვერ გადაწყვიტავს იმას თვითმმართველობა, რაც უნდა გაკეთდეს ჩემი აზრით. ეს ბიზნესის განვითარებით და მეწარმეთა ხელისშეწყობით, რაც მეტი საწარმო გაიხსნება, ეს იქნება ჩვენთვის სასარგებლო ქალაქში კუთხით, დასაქმების კუთხით და პლუს ბიუჯეტის შევსების კუთხით. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ აქ ჩვენი ყოფნის მეოთხე მოწვევის საკრებულო ყველანაირად ვთილობდით, რომ ხელისშეწყობა გაგვეკეთებინა ბიზნესის განვითარებისთვის. ეს ლოიალური საგადასახადო პოლიტიკა, სხვადასხვა საკითხებში კიდევ ხელისშეწყობა ბიზნესისთვის, მიწასთან დაკავშირებით, რა ქვია, მაგას მშენებლობებთან დაკავშირებით და გვაქვს ამ კუთხით ნამუშევარი და გავიმეორებ კიდევ, რომ რამოდენიმე პროექტი დავიწყეთ და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახლა მეხუთე მოწვევის საკრებულო გააგრძელებს ამ მიმართულებებს. გვაქვს პროექტები დაწყებული პოლონურ კომპანიებთან, რომლებსაც პირველ რიგში ახლა მინდა ვთქვა ენერგოეფექტური, რა ქვია, მაგას პროექტი გვაქვს ჩვენ ქალაქის განათების ქსელის რეაბილიტაცია გვინდა გავუკეთოთ, გადავიყვანოთ ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიებზე, რომელიც მოგვცემ ჩვენ ენერგო მოხმარების ეკონომიას ხარჯვის ნაწილში, სადაც 80%, პლუს მოვლაპატრონობის 80%, სადაც მოგვცემს ეს პროექტი ყოველწლიურად სადაც 500,000 ლარის ეკონომიას. ეს დიდი იქნება ჩვენთვის ახლა ბიუჯეტისთვის. ამის გარდა იმასაც გეტყვით, მოლაპარაკებების შედეგად ახლა ბიუჯეტს დაუბრუნდები, მოლაპარაკების შედეგად მივახციეთ იმას, რომ მომავალ წლიდან უკვე საშემოსავლო ნაწილის 50%-ს დაგვიტოვებენ ჩვენ. ესეც პრაქტიკულად მოგვცემს იმ საშუალებას, რომ პრაქტიკულად გაორმაგდება ჩვენ ბიუჯეტი და
იტო სხვა და სხვა პროექტები არსებობს, რომელზეც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, ამის გარდა ქარხნის მშენებლობა, ქარხნის მშენებლობა იქნება პოლონელებთან, ისევე მეტალურგიული ქარხნის პლასმას მილების ეზაქიონგას საწარმო პოლონელებთან, პლუს ამერიკელებთან გვაქვს პროექტი ხასკების, რა ქვია, მოლუსკების ფერმის მშენებლობა. და ეს გვაძლევს რა, დამატებით სამუშაო ადგილებს, შემოსავლებს ბიუჯეტში და პრინციპულად ეს სერიოზული თემა ფოთისთვის. მაგრამ კიდევ მინდა ერთი ხაზგასმით თქვა, კიდევ ერთი პრობლემატიური საკითხი მინდა უთხრა მოსახლეობას და პლუს ჩემ მეგობრებს, კოლეგებს, მეხუთე მოწვევის საკრებულოს, რომ ძალიან დიდი ნიშნულობა ქალაქისთვის ჩვენი ფოთის სპორტის განვითარების საკითხი. ვინაიდან არსებობს ახლა ბევრი ზოგიერთ მუსირებს თემა ანაკლიის სპორტი, ანაკლიის სპორტის მშენებლობა ფოთისთვის კარგს ვერ მოიტანს. მე ახლა უკვე ვსაუბრობ როგორ ფოთელი კაცი. ვინაიდან კი სახელმწიფოსთვის ახლა ეს იქნება ალტერნატიული სპორტი, მაგრამ თუ ალტერნატიული სპორტი გეიხსნება ჩვენ რეგიონში, ესე კი თვითბრუნვა შემცირდება ფოთში და ეს სათანადოდ გამოიწვევს შემცირება სამუშაოების, შემცირება სამუშაო ადგილების, შემცირება და ბიუჯეტის შემცირება. ამიტომ არსებობს უკვე მოლაპარაკება პორტთან, IPM ტერმინალთან, რომლებიც მზად არიან 500 მილიონიანი პროექტი შეასრულონ. სამუშაო პროექტები აქვთ, რომ ჩრდილოეთისკენ ახალი პორტის მშენებლობა იმას განაგებს დაიწყო. ეს იქნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, სადღაც 500 ადგილი სამუშაო იქნება დამატებითი, პლუს ბიუჯეტში შემოსავლები. მთავარია ჩვენთვის ბიუჯეტი. ბიუჯეტი გვექნება შევსებული, ესე კი მეცაც გავაკეთე ხორციელები ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სხვა სოციალურ პროექტების პაკეტს გავზდი და ასე შემდეგ. მე აქვე არ შემიძლია, რომ არ თქვა 2-ადე სიტყვა, კიდევ დაუბრუნდე კიდევ ერთხელ მინდა ჩემ თავმჯდომარეს პერიოდში ჩემ მეოთხე მოწვევის საკრებულოს ყველა წევრს დიდი მადლობა გადავხადო მხარდაჭერისათვის, რომ ერთად ვიყავით და ერთულოვნად შევასრულეთ ის პროექტები, რაც ჩვენ დავიწყეთ, დავამთავრეთ და კიდევ არის ჩადებული. დღეს რომ ვამთავროთ ჩვენ იმას ფუნქციონირებას მეოთხე მოწვევის საკრებულო და ბიუჯეტში უტოვებთ მომავალ ჩვენ მეხუთე მოწვევის საკრებულოს, ბიუჯეტში, ქალაქის ბიუჯეტში უტოვებთ ყლაბაში 2 მილიონზე მეტ ლარს. და იმედი გვაქვს, რომ ყველა ეს თანხები სათანადოდ იქნება გამოყენებული სრულად მიმართულებებით, იმ სტორ მიმართულებებს მიცემენ ეს. და კიდევ ერთხელ დამატებები მათ. ყველი არის არჩევნები, მერის არჩევნები და ყავს ორი კანდიდატი, ორივე არის ძალიან დადებითად მინდა შევაფასო, ორივე ღირსეული კანდიდატია. ირაკლი გაკულიარი ჩემი მეგობარი, უშანგი გეგენავერი ჩემი მეგობარი, უფრო ძმა კაცი და ორივე ღირსეულები არიან და ორივეს მინდა წარმატებები უსურვა.